ზაფხულში შევუშენოთხდებ არადა ჩემი ფიქრი შენახა ჩვენ ალბათ ზოგჯერ იმიტომ კვდებით რომ დავიბადოთ ისევ ხელახ ხანდახან ლამაზოცნებებს კარგავ მთელი ცხოვრება ვცდილობთ ვიგმარო ჩვენ ზოგჯერ სიყვარულს იმიტომ გარიოთ ხელახლა უფრო რომ შევიყვაროთ დაგელოდები მე უსასრულოდ რომ გაზაფხული გულში ჩავდიომ მთელი გზა ცოლებს მხრებით მივათრა ბოლოს უფალმა რომ გვაპატიოს მე სიყვარულით ოცნების დროა შენს გულში სულ რომ პოულობ ადგილს და თოძავალ მერე მე ხელახლა მოვალ და გავაუქმებ შენამდე მანძილს ჩემი სიცოცხლე უფალს მივანდეს შენ სასვლას დარდობ თავს ვერ უპატიო ვაიო მამუზაცე ნგენგა იომაიო ვაიო პოპო ემაიო მამაიო მზე იცი ახლა მე რა მინდა მე სულ პატარა სამი რომ ტოლშიც კარშიც ვიმაშიც მე მომეპერო სამენ მავეცევეცევეცევეცე ახლა მე ვოცნებო მზე კი სადღაც ჩავედა მინდა სულ მადარდებდედა მე სხვაგვარად არ მინდა მე ალბათ ბოლო აკორდებს უკრა აცივერას დროს დავწერ სტრიქონებს მე ვდგავარ შენთან და მარტის უგან და მაინ შენთან ყოფნას ვიგონებ მარც და გაზაფხულს უშენოდ ხვდები რა ვქნა უეცრად შენ რომ მომინდე მე ახლა ალბათ იმიტომ ვხვდები რომ გაზაფხულზე წვიმად მოვიდე შენი სიცოცხლე უფალს მივანდე შენ სასმოს დარდო თავს ვერ უპატიო მადლობა ისეთი ენერგია და რაღაც განსხვავებული მუხტი წამოვიდა უდავად. ეს დარწმუნებული ვარ, რომ ეს მუხტი ჩვენს მაყურებლამდე სწორად მივიდა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენი სტუმრები, ჯგუფი რეგენის წევრები, ლაშა ნოზაძე და იოსებ კაპანაძე.